Όλο τη λόγα μου τη χαρά, Αχμέ τα σύ που τρίτη. Αχμέ τα σύ, αμαρά, αγαθήλη, το κάτι μου έρχομαι, αλλάς δεν σβέλζε. Ή που τρέπε. Ω! Άρα, ουινεράρι, άρα. Μα χάνα τσάρα κόστα, με είχα καταγεμπάς πίτσκο. Μα έτσι έτσι. Σε να είχα κάρετε ματσιβάρι, δικαστές, ματσιβάρι, σιγά τα νινέ, ρα μπορτζούμα μου ήταν, πατάρα ματσιβάρι, να το μάτσι. Μα έτσι Ζάιτα νέχρι στεμπά. Γαγάβιξενη. Μάιτσα, αλυσένη. Γαγάβιξε να κάτσω. Σάρκε, γαγκάσα τσαμέντι. Δεν σάρκε. Εγώ. Μαν κάνει. Μαντάρι, χέντε με. Παρουέτε, μη μαγασίνα. Μαγασίνα, το τουάλι, μη τσάζ. Άρα, έχει την άλλη. Μαγασίνα, ψάρμε με σου, ψάρμε με σου, ύπριχαουντε. Μα τουάλ τσάουτε, δημοσίευμα. Τσάρμε με σου, ύπριχαουμα, λέγα. Τσάρμε με σου, ύπριχαουμα. Άρα, ω, τσάρμε με σου, κάτσο, ω, ράβιτσι με βέγαρ. Είσαι και κάκα, σαν πρέχει τσάτσα. Ούτε πριν τα μακρά γίνεται έχλα. Ρα σερτσι. Κάργα τα μακρά. Όχι, αχσέν, ρα. Ρα, ξέρω. Άρα βέλο τεύλο, τι έχω έτσι. Κάργα τρόβα και τεύχο, όχι εμείς. Άρα, σένι πότρι του τούτα μου χωτώ πότρι να Αχσέν, γίνα τσουάλι. Άι, ούκε τσάκε τσουάλα. Δεν είναι αλλά το ανάχε πάρξι ρο ούτευς έσαι δα. Είμεις νάτσουλα τρο. Άι, έσαι όντα, Εγώ μου έχω μία μου μου σου λέει. Εσύ και άρα μου σου λέει. Εγώ δεν ξέρω πώς γάμω πάντα να εκμαρκεί τα εκπούλτι. Μέρα που μου σου λέει απατάρα ασύσει να ουσέρω. Πούλτι άμα μου είχε μαγαστιό. Εσύ ρε άρη. Σου να μου. Κότσα. Άρα έρθεις χωτά σιώρις. Σύντο. Χέντε όμπιτσο. Σύνε, ρογόρι, καπραντσούλη, μπίτσι, κοπέλα. Ε, γόγο, αμπά, μα ρογό γίντα. Γράβιτσε, έχλα, γκέγμε μισε βέτσουαλα. Σε βέτσουαλα, από τρεις μέρες, ε. Από τρεις μέρες. Άρα, ε. Είχε πει, τι. Τσα γέτσουαλα. Είχε πει, τα. Μάρτσαλα. Άρα, έχλα. Τσα βέτσιτ. Είσαι και αρμούκο επί. Άρα, βίτγετ, έχλα. Τσάντι. Μα έτσι έρθισαμε, τσαούνο, μα έτσι κατά βίτε τσεστήρατ. Εγώ δεν έχω κλαβεί μίζη, μα κανένα σίδα. Όχι, δεν έχω κλαβεί μίζη. Δεν έχω κλαβεί μίζη. Δεν έχω κλαβεί μίζη. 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 Έχω Ράχτευα, μη τχάρι έρθει, ρά. Ράβιτ, σχέγγινα τσόλε, αμπά. Α, ράχτευα, σούρα το, σου, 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 σε ρά το βγαίρι, αν μπορώ το στέλνω. Δεν το άλλο βγαίρι. Ράβιτ, σου είναι ένα μαμουλιτσάρα, κόρς. Ράκτα, σε έρθει τσάλια, μαμουλιτσάτα είσαι σπέμε έρχοντα. Κάσκαλι τέχλα, χω. Κάσκτετ γκουλζε. Ω, άγγελε. Ω, κάσκτετ γκουλζε. Τραμμόγια, χω, αμπά, σε γίνε τσόρε. Τραμμόγια, σου έχετε ούκο καργά τα χαρσέ. Κατάγλει λίχα κοτσέτε εμείς μέρε. Έχα τρολέ μου και αμαίουλης. Αχ, δεν πρέπει να ρί. Αχ, μήρε πία, δεν πρέπει να ρί. Αχ, μήρε πία. Αχ, ζέμπρα, σε ζαχιά, βίρς, μήρε, βίρ, βίρ. Κάντα σας μου, σου, αμπάμπο, πάμπο. Βίρζε, ούνα καταβείτε. Ικρο τάκ πήρδι με σέν. Πώς το, σέν ήταν πήρδι, χω, μπρο, τσαμοβόλο, σέν ήταν καχετσίο. Αχα, τσαμοβόλο, τσαμοβόλο. Χω, τσαμοχωτή. Σιτ που είσαι γογόρο χαρ, άμα σιτ άρτσα μου νεβολού είχα βεβόλο μου. Τα, αι, είσαι δεγες δάτκα. Ρο, μη βδιβάρτ,
კახეთში ჩემთან და ბედნიერ დღეს გაუმარჯოს როცა ჩვენ გავჩდით ამ ქვეყანაზე. აი ამ გზა ხოთა შორის ამ გზაზე დავდიოდი მთელი ბავშვობა რო ვიცოდე თბილისში. შენ თუ შეამჩნი ზუგდიდის მერე როგორ გავხდი? ზუგდიდის მერე? რა გახდი, რა ჩვენ კონცერტი გაგდა, რა ჩვენ ისა რა ქვია, ენერგიას ხარჯე, მაგრამ შენ როდის იყარებს, როდის იყავს უკანე? მე არ მახსოვს. არა, უკანე არ ვიყავი, მაგრამ ისე კარგად ვიყავი რა, ხალ ხერსო შემავლებოდი, აი კარგად მოყვებოდა რა. ხა ვეღარ გავლებს? ეხლა ვეღარ. რა დააშავა ეგეთი? ამდე კონცერტს აკეთებს და ხელის შევლების საშუალება მაინც მიეცი გას. სპონსორი ყავს. სპონსორი მხოლოდ საშიშნოს გას. აი სპონსორი ყავს. მე ფიზიკურ პირ გიორგი უშიკიშვილს. პირადი ნომრით 0123. არა, მე რა სპონსორი უნდა მყავდეს, აიდა მყავს სპონსორი. აი მყავს. შენ ეყოლება შენ. მე მყავ, ყავ, ყავ, ხო. ეგრე არალი? მე მყავ. მე მყავ. ხო. მე მყავ, ჩემი სპონსორი ავერსი. ო, ავერსი? ავერსი. კიდე ახალი სპონსორი იყოს ზოდი. ზოდი. ქვის მასალები აქვს, ხო? ქვის მასალები რა მე რომ დაგჭირდეს? აჰა. მაგრამ მე ავერსი გიჟდები ზოგადად, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ხალხი არის. ძალიან მაგარი ხალხია და ყველგან სადაც კი ჩავედი, ყველგან ვარ ნამყოფი. ყველა აფთიაქში. ყველა აფთიაქში და კახეთში არა. მოგეთ, ავერსის მემატიანე ხარ შენ ოფისის ფილიალების. ხო, აი. ბოლოს რა დაწერო, რა? სივს რა დაწერო, ბოლოში ჩაწერო იქა რომ ავერსის ფილიალების მემატიანე. და აიყვანე ახლა რომ კახეთით შეემატოს. კახეთი კი არა, ახმედა გო და კონკრეტე კაცო. ხო და დღეს მე უნდა წაგიყვანოთ ჩემ შატოში. მოგეთელი ამბავი არის, რომ ორი წელია ვაშენებ პანდემია დაემთხვა რაღაც აქეთ იქით და მინდა გითხრა რომ შენ იქნები პირველი სტუმარი. და რატო? ნახე, იმიტომ რომ არავინ არ მომყავდა არასდროს, აი ფოტოებსაც კი არ ვასაჯეროებდი, იმიტომ რომ არ მინდოდა რა, რაღაცა მინდოდა რომ ბოლომდე მიყვარა სიტუაცია, როგორიც მქონდა. ხო, შენ მეკითხარი რომ ვაპირებ. ეს როდის იყო? სექტემბერში მითხარი და ის. ხო და მოკლედ, მთელი ამბავი არის, რომ დღეს შენი გადაცემით, თავად შენ, როგორც ჩემი კარგი მეგობარი და უსაყვარლესი ადამიანი, ხარ ამ შატოს პირველი სტუმარი. ჯერ არავინ არ ყოფილა. ძალიან დიდი მადლობა. ხო და თან იმაში დარწმუნებული ვარ, რომ ფანტასტიკური ფეხი გაქვს. ხო და თან იმაში დარწმუნებული ვარ, რომ ჩემ შატოშიც ერთხელ ჩამოხვალ და ის რა ქვია, მიმღერებ კიდევაც. აუცილებლად. ნუ თუ მამული შედაქთავს დნება საწყობა. მართლა გულწრფელად, რა ვიცი, ისე კი ქიშპობთ ხოლმე შენ და მამული შე, მაგრამ სადღაც უნდა გაიჭერ. ბოლო-ბოლო უნდა დავლაგდეთ რა. ო, რა, სადაც ვიწროა. ბოლო-ბოლო უნდა დავლაგდეთ რა. ბიჭო, მე რომ მეგრული სიმღერა ვიცი. შენ კახური რატო არის? შენ ბიჭო. აბა გამეცი პასუხი ახლა მითხარ რა. შენ ბიჭო ხარ ხალხური სიმღერების გურუ ხარ. მერე? ეხა ქართულ ესტრადაში ესე მეგრული და ხალხური ისე როქია კახური სიმღერები. მე ძე ვერ გავი, აი ნუნუ დუღაშვილის კახეთო მაგალითად. სიმგონბარი და სიცოცხლი სიმღერის გადმოსახედო. ეღანა შემოვიარე ვერ ნახე შენის თანაო. ამის ნოდა გაკურთხა იორო მაგირი გვანაო. ვერ მოგერია დუშმანი თუ ზაბერე ბარაო. გახეთო ჩემო არა ერთიანა საქართველოსი. ტექსტიც კი არის ძილა, კარგი რა, მიდა. აი შენ ხალხური სიმღერის მომღერალი ხავ და ხალხურია ახლა ესა. აი ეს არის შეუნა იცოდი ტექსტი. კახეთში ჩავდი, წუხა დამდარი ხავ მამული ჩესუ გეთქვა. მოგიზებინი და ამ ტექსტს კახეთოზე და გასწავლი და ბოლო-ბოლო. ან გამოგატანდა. სად არის შენი პროდიუსერი? ახლა ერთი ახმეტაში ვარ მოკლედ და მაგარი ისტორიაა რა. ერთი გოგო მოვიდა, ახმეტელი გოგო, ერთი კაი ისეთი რა, გახსნილი ჯიგარი გოგოა და მეუბნება რომ მოკლედო, ო ესეთი აი ღია რა, აი ყველაფერს ულაპარაკოს ესე პირდაპირ რა და მითხა რომ ისაო რა ქვია, მოკლედო ერთი კახელი ბიჭი გადამეკიდაო რა, აკაო რა მოკლედო და რაღაცა მე ხა ხოიც როგორ არის რაღაცა ისე რომ რაღაცა ვერა რა, რაღაცა აკეთიკი და ბოლოს რაღაც დამაინტერესაო ამ ბიჭმაო რა, იმდენი ქნაო მოკლედო რომ დამაინტერესაო რა და დამპატიჟაო. შეხვედრა დამითქო, მოკლედ წავედი თო შეხვედრა მოვიდაო და აქ ახმეტაში არ არის კაფეები მოკლედ რა, კაფე არ არის, რომ სადმე გოგო დაპატიჟოა რაღაც აკეთიკით რა. და მოკლედ მანქანაში ქონდაო წითელი ღვინო და ორი ბაკალიო რა.
ძალიან რომანტიკული. რომანტიკული არის ეთუ არა? აი, გიდგე, კახელები აგეთები ვართ, აი სპონტანურები ვართ კახელები ძალიან, ხო? მოგეთო წავედით აქეთ ვილაპარაკეთ რაღაცა აქეთ იქით და მე ალაზნის ველზე გავჩერდითო წინო მანქანითო და თვარიანი შუქიაო და ეხა წარმოვიდგინე ბარივაიტი ჩართო რა. წარმოვიდგინე რა და ეს ალაზანს გახურებს აი ესე და აი წითელი ღვინო აქვს, кайსაფერავი აქვს, თვარიანი ღამია და ბარივაიტი მიდის ამ შუა გუკახეთში და მოგეთ ძალიან რაღაცნაირად მოვეშიო რა ამ გოგობა თქვა რა მოგეთ ამ ბარივაიტმა და თვარემ და საფერამო მაგრა იმასაკნა რა მაგრა წაიღო და მოკლედ თუ ეხა თამანქანაში როც ხედავართ მაგეთ მოგეთო გამახსენდა და ხო და მერე ესე მოკლედ თუ ძალიან მოიხიბლე ამ ბიჭიო რაღაცაო და ესე გადავიწიეო რა გვერდზეო და რაღაც ესე მოოპერაციო თუჩებიო რაღაც ახეთ იქით და აი ძალიან ჩაუტკბიო რა და მე უთხარიო რომ თუჩები გაუწიეო რა რომ ეხლა ყველაზე ძალიან რასინატრებო რა ამის უთხარიო და სენა წარმოედგინე ეხლა რა კახელი ბიჭი ყავს გვერდზე და აი ეხლა ყველაზე ძალიან რასინატრებო რა თუჩი გავა და ამ ბიჭმა ეგრევე იფიქრა და საქართველოს გაერთიანებასო რა. ხო და ოცა დასასრული ქონდა რომ ამ ჩემისას მარტო გული უძღერს ო მარტო გული უძღერს ო კაცო. ბარი ვაიცი თვარე საფერავი და რა გინდა ეხა ყველაზე და საქართველოს გაერთიანებაო. საქართველოს ვერ გამოვიდა მარტო გული არა ის გამოვიდა მე მომემზადე ხო იცი საქართველოს ვიცი ხო ხო და ამ ჩემისაცო მარტო გული უძღერსო შეფასება ნახე რა არა ჩემისაც მარტო გული უძღერსო კაცო სხვა არაფერი არ უძღერსო კაცო კიდე кайრო ცოტა შააყოვნე არა შენც ისე მიყურებდი რაღაცნაირად მე მგონი ხო როგორ გადმოვიცი ხო მე მგონი შენ ჩატკბი ძალიან რაღაც კარგად ვითამაშე როგორ ჩაცმეს ხო და ისე მეც ბათა მქონდა ეგ პასუხი რომ საქართველოს გაერთიანება მინდა ყველაზე ძალიან ხო და აი ეგეთი ალალი ხალხი ცხოვრობს კახეთში სადაც ახლა ჩვენ მივდივართ წამოდი ახლა წაგიყვანო ავერსის აფთიაქში ახმეტის ესე იგი მინდა გამარჯობა როგორ ძანდებით მე აქ ფოთაშორის შეიძლება მოდიორ ხოლმე და უნდა აღნიშნო რომ ესე იგი ეხლა აქ ორკვირაში ახმეტაში იხსნება ავერსის ახალი ფილიალი ფოთაშორის ზუგდიდზე დიდი ხო ფოთაშორის მე და უფრო მრავალფეროვანი ვიდრე ზუგდიდში კიდე რა არის ისეთი რაღაცა ბრენდები აი რაღაცა ბრენდები იქნება ისეთი ზუგდიდში რო არ არის რა რატო განსაკუთრებული ჰავა არის აქა ა ჰავა ხო აბარა ხო და აი ა ჰავა მე ფოთაშორის აი ჩემს სახეს მოვლის საშუალებებს და მამარაგებს აი ჩემი ავერსი ხო და ეხლა შენ რო დადიხარ უდრით დადის მე ვერ მედავდი ვარ პულდერით ხო? ხო, შენ დადიხარ. მე ფოთაშორის ზიზგან დამცავ საშუალებას ხომ რო ყოველდღე. ხო, და ეხლა ზიზგან დამცავ საშუალებას რო ხმარებ, აი აქ ჩემო საყვარელო, ჩემმა მთავარმა სპონსორმა მოგიმზადა აჰავას პროდუქცია, რომელშიც შედის ზიზ დამცავიც. მატყუებ. ზიზ დამცავი აქ აჰავა მას? არ ვიცოდი რა. ბიჭო, აჰავას როგორ ექნება? მტარი ზღვის პროდუქცია არის და ეხლა სადაც ზღვა არის, იქ ზიზგან დამცავი როგორ ექნება? დაკუდარი თუ აი რაღაც უნდა თქო არავინ არის. ხო არავინ აღარ მიდის და ვინ დაიცავს მზეს? ой მე. ხო და მე ავერში რო შევედი იქა ელარჯი ამომიღეს და მაჭამეს და აქ რა დამახვედრეს? მოგოება მითხრესო ჩვენო ისაო რა ქვია რადგან შენთან მოდიანო შატოში და შენ უმას მე არ დაგაყოვნებ თუ აქო ეს კახური ის არის ეს კახური დარბაისლობა გაიგე უშიქ ხო ხედავ აი ჩემი ზის დამცავს აჰა ვა რა მაგარია გახსენე ბიჭო აიმე შენი სილამაზისთვისო ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძირფასებო მადლობა რომ ესე ახალისებ ჩემს სტუმრებს
თქვენი უმაგრესი საჩუქრებით და ზნომეცი არ დაგაგყვეს. არ გაგყვეს რა. ხო, მედავიჭე. აუ, ორკვირაში გესტორნობით ახალ ფილიალში. არა, იცოდი რომ პირობაა, შე ხვასრულებ ხო პირობას. მე ვასრულებ პირობას. ეხლა კი წავედით შენთან შატოში. აგოთ მამულიჩად ჩამოიყვანე ახალ ფილიალში, მაგას უყვარს ახალი რაღაცეები. ვითომ ძალიან უნდა მამულიჩად ჩამოყვანა, წამოდი. კარგად იყავით, მადლობა. მედნიერად, მადლობა. კარგად. გამარჯობა. დაგიმარჯოთ, მადლობა, გაიხარეთ. გიორგი. აი ხა ისე მე რა მომწონს? აბა რა მომწონს? აი ხა გარდა იმისა რომ მე იქითკენ გავიხედავ და წავიკითხავ დიდზე, გიორგი უშიკიშვილი შატო მარანი მომწონს რა პარკირების ადგილი აქვს ფანტასტიკური, ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რა სილამაზეა მარტო გარედან და ერთი სული მაქვს შეგნით შევიდე. ამ უბანს ქვია ხოთაშორი სათიანო. რატო? რატო? იმიტომ რომ აქ არიან თიანეთიდან ჩამოსული, ასე ვთქვათ, ეს ხო ხდებოდა მიგრაცია, ასე ვთქვათ, ხო, ბარში. ხო, ბარში ჩამოსული. ჩვენც ესე ვთქვათ, შორის უშიკიშვილები და ეს არის რატო წამოვიდა იდეა იცი ამ ყოველს გაკეთების, რომ ეს არის უშიკიშვილების საგვარეულო ადგილი, აქ ჩემი papa ცხოვრობდა, დიდი papa ჩემი და მოკლედ აქ გაიზარდნენ ყველანი, შეიძლება ასე ითქვას რა. ნახე, ქვევრი. ქვევრი რა, კოშკი. მუსიკა, სიმღერა და სასხვინო. ეს შენ მოგონილი გულა. არა, ეს დიზაინერმა გაგვიკეთა. ორა ლამაზია, ეხა ერთი სული მაქვს, აი თან მინდა თვალი დავხუჭო და აი ესე თვალები დავხუჭო. აღარ მოგეწონოს მერე. არ არსებობს. არ არსებობს? არ არსებობს. 1 2 და ხოდაშე პირველად იხსნება კარის თუბრისთვის. 2 და 3. მაიცა. და შევედი. მაიცა. ფეხი შემოდგა მარჯვენა. ვარა ლამაზია. უშიკ, ეს რა სილამაზეა. დედა. ეს შენი გაკეთებული დიზაინი თქო. კი, ყველაფერი ჩემი გაკეთებულია აბსოლუტურად. კარგი რა უშიკ. დედა რა ლამაზია. ეხა დავიწყოთ. აი ეს მომწონს პანდუსი უკვე. პანდუსი რა თქმა უნდა, ყველაფერი გაკეთებს. ხოთაშორის ასევე ძველი წერტილიც გვაქვს სპეციალურად შეშემოპირებისთვის, რომ აქ რო ჩამოვიდნენ, პრობლემა არ შეექმნათ გადაადგილების და ასევე აი ეს კრამიტის გადახურვა მომწონს ძალიან ლამაზია. შევდივართ. ეჟელობებით როგორი გაკეთებულია, რა ლამაზია უშიკ. ეს არის ალბათ სტუმრის მისაღები. ეს არის სტუმრის მისაღები, ეგრეთებული რეცეპშენი. ხო. ო, ეს ყველაფერი გაკეთებულია რა, ძვირფასი ხით და ეს ჩემი, ეს ყოველთვის ეს ჩემო მეგობარმა აჩიკო კაპანაძემ გამიკეთა. ეს რაღაც თითქოს ზარდახშებია აქა ესეთი ის გამოსახულება. ხო, ლამაზია ძალიან. ხო და ნუ ქვევრი არის ერთგვარი თემატიკა, იმიტომ რომ ქვევრის ღვინო გვაქვს და ჩვენი ღვინო და ანუ ჩვენ ღვინოს ვაწარმოებთ აქ. ეს მოქმედი ბუხარი არის, რომელიც რა თქმა უნდა, ეს სვანების ნაჩუქარის გამია, სვანება მაჩუქა, ასავე ვიჟენარმა. აჰა. ეს ჩემო მეგობარო გამიკეთეს. ხო, მახსარჯდება, ხო. ხო, ეს ლამაზია. კი და ეხლა რაღაცა ძველ ნივთებს ვაგროვებ რაღაცებს ეს. აა, ეს ზინგერის საკერავი მანქანა და ეს ეს აჩიკო კაპანაც გაკეთებულია, ეს ფოთაშურის მოოქროვილია, ეს ფირფიტები, ოქროს ფირფიტებია გაკეთებული. აჰა. ეხლა ეს კოშკი შევდივარ ჩვენ და ეს რადიოც რა მაგარია. ეს კოშკი მამაჩემის აშენებულია. მართლა? ხო, მაგრამ ამას ავთენტური სახე შეუნარჩუნი, ანუ კედლებით და ძველებით არის გაკეთებული, მათ შორის განათებებით სპილენძია ხელით გაკეთებული რაღაც ნაგატები და ეს არის ძალიან საინტერესო რაღაც, ხოთა შორის. ეს ჩოჩო. ეს აქ იკიდება. ეს არის ანუ ერთი ვირი. მეორე სართულზე იქნება ორი ვირი. და მესამე სართულზე სამი ვირი. აა, სართულების მაჩვენებელი რა ორი დინამორია. ეს კედელი ესეთი დაუმუშავებელი. დაუმუშავებელი და იცი რა, აქ არის ეგეთი ეთნოგარემო, აქ იქნება ვინილის მაგნიტოფონები, გაწოდებული. სადაც ფირფიტები და რაღაცები, ციგნები, არანაირი ტელევიზორი, არანაირი აბსოლუტურად ელექტრონული არაფერი აბსოლუტურად და უბრალოდ აქ შემოხვალ ასეთ გარემოში იცხოვრებ, მოусმენ ვინილის ფირფიტებზე, მუსიკას, აძგინა, აიღები ბიბლიოთეკას ვაკეთებ და აი ესეთი ის არის, ნახე ეს ისა რა ქვია. ეს თქვენი ლოგო. დაბრენდილი ყველაფერი აბსოლუტურად და ეს ლამაზი პატარა ასე ვთქვათ ის არის რა ქვია. სხვათაშორის ვაიმე რა ლამაზი ნიჟარ არის, ეს უნდა აჩვენო. ეს სხვათაშორის გაკეთებულია გიორგი გვიშიანის ცოლის მიერ, ჩვენი ჟურნალისტი გიორგი გვიშიანი, ხო? ეს არის ყველაფერი ხელით ნამუშევარი. კი, ხელით. ესე იგი, ლელ. ხო. აა, კოშკში მაქვს ერთი ძალიან საინტერესო სერვისი. აბა. იცი რა? არა. აი ადამიანები გამოვა აქედან, მე ამოვდივარ და ვიწყებ სიმღერას. შენ დაგეძებ დილა თუ გინდია.
ავადავარ გულში ცეცხლი ბინთია აქიმობას თუ გამიწევ მადლია ნაილოცო შენი სოფლის ნათლია და თუ ესეთი დამსვენებელია როგორც შენერად ღერის ფანტასტიკურად ماشي ძალიან გამიმართლებს მე როგორც მასპინძელს ძალიან მაგარია ვაიმე რა ხედია ღმერთო ეს რა სილამაზეა ხა კავკასიონი არ ჩანს დღეს იმიტომ რომ რუბელია ხო და კავკასიონი არ გვიჩანს დღესა აი აკეთდება ეს ჯაკუზი და აქ რაღაცა ესეთი პრივატული სივრცე ისდება რომ ცხელ-ცხელ ჯაკუზში და თან ხედზე იქნება იმისი რა ქვია კავკასიონის დედა რა სილამაზეა არა ხალხო ეს გადაიღეთ ეს სილამაზე ეხა კავკასიონი არის სასწაულია ხვადაშორის ახმედი და ძალიან ახლოს ჩანს კავკასიონი როგორც ახლა ნუ რა ჩანს ის საკმარისია და ძალიან ლამაზია მართლა საოცრება არის არ ვიცი რა ესე იგი აქ გამოდივართ უკვე აუზის სივრცე გვაქვს ამ ზეც გამოვიდა შენ რო გამოხედი ხედავ ხედავ ხედა გამოვიდა თუ არ ამზე ნახე რა სილამაზია აი ამ ტალავერის ვარდებზე საუბრობ. ისე ეს ხოთაშორის ეს ვარდები ადის ავიდეს კოშკზე მთლიანად და სულ ვარდებში უნდა იყოს კოშკი. ოი რა ლამაზი. ხო, ამის ისე შემთხვევით მოურთმევიათ ყვავილების სცენაზე. ა, სცენაზე? კი, როგორ არა? მან მე მგონი ხო არ განისაზღვრება კაცია თუ ქალი ვინ სცენაზე დგას. ყვავილი მაინც რაღაც სიმბოლურად იმის ნიშანია, რა ქვია. ხო, სიყვარულის ნიშანი არის, პატივისცემის ნიშანია, მაგრამ რა ვიცი, გიხდება ყვავილები. რა ვიცი, აბა შენ როგორ ფიქრობ, რომელი ყვავილი მომიხდება? არ ქვეხა მიხაკებიო. მოკეთ, ამ კორპუსს აქვს, უბრალოდ ამ სახს აქვს ძალიან კარგი ისტორია. ხო. ის რომ აქ იყო ორი ოროთახიანი პატარა სახლი, სადაც ცხოვრობდნენ ჩემი პრინაპრები, ანუ ჩემი papa და ჩემი bebo, ანტონა და ნინო. ეს სახლი დავტოვე და ანუ ეს ზემოდან ასე დავაშენე, ახალი ასე ვთქვათ ნაწილი. შემოვაგ დავაშენე ხო ზემოდან და ეს ძველი ქვის ნაწილი დავტოვე, ეს საუკუნის ასე ვთქვათ სქელი კედლებით არის და რაღაცა და დავტოვე აქ. ხო და მოკლედ ეს დავტოვე ავთენტურად ეს ნაწილი. გიორგი, ესე იგი შენ რო პატარა იყავი, აქ დარბოდი. აქ დარბოდი, როგორც გითხარი, papa ჩემი მუდმივად ფანდურზე უკრავდა. აი ეხლა ენაცვა შავო კამეჩო ნიკოლავ ზაქის დედაო შენი ნაცვა შენი დაზრდილი ზაქები მიმიდის მარილ ზედაო აი პანდურით ხო აი ხა papa შენი სული ხო ცხონდება რა აი როცა ლელა მოვიდაო ლელა თურწუმიაო ხა არა კაცო გადატრიალდება ალბათ საფლავში ანტონა ხო მაგრამ ლელა ჩამოსულაო ზუგდიდიდანო. ხო, მაგრამ აი ხა როგორი აი ესეთი ვარსკვლავი შულიშული რო ეყოლებოდა ხო არიცოდა. მე ესეთი ვარსკვლავი თომა რო ეყოლებოდა ხო არიცოდა. საერთოდ აი ესეთ რამეს რო დაადგამდი და გიორგი უშიკიშვილის შატოს რო დააწერდი, ეგეც ხო არიცოდა. ხო, მაგრამ დარწმუნებული ვარო ესია მომნებოდა. შენ რო დაგინახავდა ხა papa ჩემი ანტონ, რა სუფი არ ვარას იზავდა ხო. ჩაყრიდა ხინკალს ხეთში. აი რა ლამაზად არის ახლა ეს ვენახები და ეს შენი გაშენებული არა ეს papas დიდი papa ანტონას დროინდელი ვენახებია ის აქ უვლიდან ვენახებს ეს ვენახი შევინარჩუნე და თავად წურავდა ახვადაშორის აქ ძველი მარანიც არის მე გაჩვენებ სადაც წურავდა ის ასე ანუ აქ ჩამოსული სტუმარი გარდა იმისა რომ აი ამ შეხება იქნება აი ამ ავთენტურობასთან ხო აი ყველაფერთან აი ამ თანამედროვე ნომრებთან აი ამ ვენახთან აუსთან თან იცი რა არის ალბათ ღვინის დაწურვა ეს ყველა შემოდგომაზე აქვე იქნება მთელი ამბავი მოეწყობა არა ულამაზე ოქროსფერი შემოდგომა როგორც ეძახიან ხო იცი ისეთი რა დაიბრაცება ის არა ფეურძენი ყველა გათვალისწინებული იმისთვის რომ იყოს მიმზიდველი სტუმარი აი ხოდაშორის ეხა აქ ჩვენ მოვედით ქვევრებთან ეს ხო ქვევრები არის აქ ჩვენ წურავთ ყურძენს ხოდაშორის 4 სახეობა ყურძენი მაქვს ჩვენი მარნის მე დაგაგემოვნებინება აუცილებლად საფერავი ხიხვი ქისი და რკაწითელი
ოთხი სახეობა ღურძენია, ხათა შორის აქვე უნდა აღვნიშნო რომ სულ არის ბიო, ანუ არ უწამლით ასე ვთქვათ ქიმიური პრეპარატებით. ხო. ეკოლოგიურ ადგილას აგვა გაშენებული სხვადასხვა ვენახი და ანუ ჩვენივე ასე ვთქვათ ბიო ღვინოები გვაქვს. ანუ საღი პროდუქტი. ხო, აი პირდაპირ ესეთი ტრადიციული მეთოდით დამზადებული, ყველანაირი ასე ვთქვათ ქიმიური დანამატების გარეშე და ჩვენ ვცდილობთ რომ ეს ასე ვთქვათ შევინახოთ როგორც ღვინოში, ასევე სამზარეულოს ნაწილშიც. სამზარეულო ქართული იქნება ძირთა. ხო, აი ეგ მაინტერესებს. ეს კახური კერძები, ძველი კერძები, რაღაცეები და პლუს ამას რადგან ჩვენ აუზის სივრცე გვაქვს და რადგან ჩვენ ყველანი მივდივართ ევროპისკენ, ნამდვილად. ამიტომ და ევროპა ჩვენი სახლია, როგორც თქვიან, ამიტომ რაღაცა თვასაისით ცოტა იქნება ევროპული მენიუც გამოძინარი იქიდა რომ ჩვენ ვართ ევროპელები. აი უშიკ, შენ ფაქტობრივად ნაბიჯი უკვე გადადგმული გაქვს ევროპისკენ. ფაქტობრივად შიგნით ხარ. მე კი. მე თვითონები. ხო. აი ხა მომისმენ რა მაინტერესებს. რამდენი ღვინო გაქვს დალეული? აი სხვათა შორის მინდა თქო რომ ესეთი იმიჯი მაქვს მე რა, რადგან ხალხურ სიმღერებს ვღერი და რაღაცა რომ აი ძალიან მაგრად ვსვავ და აი ყანწები მაქვს და რაღაც ვიხვევ რაღაც კრამიტებით ვსვავ და რაღაცეებით რა, მაგრამ ბოლოს ვიმტრევ თავზე. ბოლოს ვიმტრევ ამ კრავის თავზე და რაღაცეებს შვები ხო და იმით რა ქვია ლამფიშუშებით რო სავენ კიდე რაღაცეებს შვები ხო, მაგრამ ამ დროს პრინციპი შეიძლება ითქვას საერთოდ არ ვამსმელი. ანუ ძალიან ცოტა ვსვავ ღვინოს, ზოგადად ასმენს საერთოდ და აი შეიძლება. მაგრამ ბევრი რა დაგელი ამდენამეს კი ვერ გაგები. ვერ ხო, მაგრამ შეიძლება პირდაპირ გითხრა რომ საერთოდ თვრალი რასაც ქვია არ ყოფილვარ არასდროს. მართლა? ხო. რატო იცი რომ ვაკურდები რომ ცოტა ვსვავ და ვთქვა შეიძლება ცოტა ისე წავიდე, მე ვეღარ მომღერი. ეხა შენ მითხარი შენ? მე ვიცი შენ ისა რო ქვია სმის ამბები ეხა მოყვე ყველაფერი? მოყვე. მოყევი. მოყვე. ო მოყევი. ა მოყვე შენი ბართა ბართა მდგომი ლელა როგორია და რეფსასოს და რეფსაკეთებს? მიდი აბა. რა მიდი? შენ მოყევი? არ გირჩევნია რომ შენ მომიყო ყველაფერი? ეხლა მაგას ვინჭავს? არა, რატო ვინჭავ? მოყევი ეხლა შენ აბა. მე როდის იყოროს? არა, მართლა მაინტერესებს. თვრალი ხოდა შორის ძალიან კეთილი ხარ და ძალიან კარგი ხარ. არასოდეს არ დამილევია, სად ნახე თვრალი? არა, მე მინახე ხარ თვრალი შენ. სად გინახე თვრალი? ბათუმში. ბათუმში? კი. აუ უყურე ახლა ერთი მოწმე კიდე და კაცი დაიჯერებ და ამ ყველაფერს. სად ნახე თვრალი? მე მოვიყვანო ერთი მოწმე. მიდი. მოიყვან. ეხა სად მოიყვან, მაგრამ მოიყვან. მე ბათუმის ბულვარში მაგარი თვრალი მოყავხარ და ნახე. რეჟ ლაპარაკო. მართლა გეუნები. მაიცა უკვე მარაჟი არ ჩამაგდო. გვერდში არ ჩამაგდო. და პირღვიდოში. ხო და აი მაგარი ნასვამი იყო, არ გახსოვარ. აი ესეთი ნასვამი იყო, არ გახსოვარ. წარმოიდგინე. არა მართლა. რეჟ ბოტომიჩი. მართლა და ერთ-ერთი რაც მახსოვს, ერთ-ერთი რაც მახსოვს, მითხარი რომ აი ბოლო სამა ჭაჭა მომიღო ბოლო. აი ეს მითხარი ბოლოს სიტყვა. მაგრამ ის მიცანდი რომ აღარ გახსოვს თორმე. არა, მართ აი ბოლო სამი ჭაჭა არ უნდა მელიაო, მაგრამ რით დაიწყე მეთქი და დაიწყეო ლონგ აილენდითო და აურიეთ ხო? აი ის მახსოვს რომ ბოლო სამი ჭაჭა დავლიეო და აი გამი დაბელი. რა ადგილზე შეკოდი? ჰა? რა ადგილზე შეკოდი? მე გეტყვი აი ისა რა ქვია, ცენტრალური შესასვლელი რო არის, ხო იცი ეს ბათუმის თავის შესასვლელი ძლიერ რა ქვია, შადრენები რო არის და რაღაცა კიბეები რო ვადის, აი მარცხენა ხარეს რო შედიხარ, აი იქ შეხვედი და იმით იყავი რა ქვია, ელექტროის როა თან. რა ქვია ეს? სკუტერი. ვატრა ისე იყავი. სკუტერით იყავი და ესე რომ დამინახე, ესე შემოვატრე, ესე გააჩერე აი ეს. ვაა, უშიკ და ეს შემომიცურე ეს. ეს ბოლო სამი ჭაჭა არ უნდა მელიო, ეგ მახსოვს მითხარი და ეხა რა ვიცი მე არ ვიცი. მე როგორ წავედი? თუ ვეღარ წავედი. ვინა? სად წახვედი? ო, არა, მე წავედი თუ ვეღარ წავედი. არა, მე მეპატრიშებოდი რომ წამოვა და მე გავაგზელოთო და მე ვთქვა. აი ეს ვარდები. ვენახის თავში. ხო. ხო. ეს მინდო რატო არ შემიშნე? ფეხბურთი არ გიყვარს? ბიჭო აი ხარ როდგახარ რაღაც არ გძნობ თავს რაღაც ბურთი არ ბურთისკენ არ მიგდის გონება? არა, ბურთისკენ არ მიმდის გონება. ისე შენ როდეს ხოთელი ყოფილი? რომელ ფლანგზე იქნებოდი? აი დაცვაში, თავდასხმაში თუ? თავდასხმაში ვიქნებოდი. თავდასხმაში იქნებოდი? ماشي. მაგრამ ეხა მეკარე ვიქნებოდი. ეხა მიყურე. მე სხვა რამეს მეფიქრება ეხა. აი ხა შენ და მამული ჩა ხო სულ ქიშპობთ ხოლმე, ხო, ჩემს გამო. ვერ გაგიყავით. ხო. ხო და ეხლა რა მეფიქრება, იცი რა, მე რო შენ გამიყოლოდი ცოლად, აი. აი ეხლა. აბა, გოგო. აა. აა, რა კუშეტა გქენებოდა იქა. ხო და ეხლა ყიფშიძის ქუჩაზე ჯდომას. აი ამ ვენახებში, ამ პლანებში ვივლიდით. აი შენ წარმომედგენი ხარ საწამლი აპარატი ზურგზე. როგორ შედიხარ ვენახებში და
მე ესე კუშეტკაზე წამოგორდებოდი. ხო. ხო, რატომაც არა. აჰა. შეხვიდოდი აი აქ მაშინ რა ქვია და პლანი მას რა ქვია იმის საწამლი აპარატით, სიმღერით მოწამლიდი თან. მამული ჩასაღარო ჯობია, დაგატარებს კონცენტრაცია, რა გაწვალებს ექსპორტაცია სულ და. იცი ეგა. კაკა ხელმა რო შეიყვანა სიდედრი პლანებში? მე რა ვუ. და დაატარებს ესე ხო და ვიღაცა მკითხა ბიჭო, რას დაატარებ ამ სიდედრს? ვენახევ შე და ვენახევ სამლაო. ისე ვენახე სამლაზე. აი წარმოიდგინე შე რო გამომყოლოდი ცოლად ლელა. ელარჩ რო გააკეთებ აი პლანებზე რო დავახვედით აი ეს ელარჩს ა? ხო. და მას გაუშვებდით იმაზე რა გამართული ნოგაგובה. აკეთ შევიდეთ ცოტა რა. რა ვიცი, ჯერ ახალი მოყვანილი ვარ და არ ვიცი. ხო, ჯერ ახალი სახარა ქვია. ეს უცა პატარა ქონია თუ არა? აჰა. იცი ეგა? ხო. ეს უცა პატარა ქონია თუ? მოღე. კახეთში რო გათხოვდება ქალი, ხო იცი? ხო. დილით რო გამოვა პირველი ღამესფერი და ეს უცა პატარა ქონია თუ? ხო, ხსოს ეგა ისტორია. ხო და. ძრიში თქვა კიდე, ხო კიდე. არა, ეზო დიდი გვაქვს, რა ვიცი. აა, კიდე რატომ მეკითხები ეგეთ რაღაცებს, კაცო? ხო იცი რომ პასუხს მიიღებ, შესანიშნა პასუხს მიიღებ. ვაიმე. დამწყა. აჰა. ისე მედაშენ ერთი იუმორისტული გადაცემა ხო არ წავიყვანოთ ჩემს? მე მგონი კარგი იქნებოდა. დედასფიცა ვარ. აი, ოკეი და ჩავართოთ Facebook Live და წავიყვანოთ. გეუნები რა, მაგაზე უკეთეს მე მგონი არაფერს არ ვიზამ. სიმღერი და აღარ გამღერებენ და ვიცი რა თქმა უნდა. არა, მე მომღერებ, შენ აღარ გამღერებ. შენ მიმართო თუ მე მიმართო? ვის ალბათ ვიცი. აბა გამაიცანე. მე ხა გამოვიცანე, ვისაც უნდა მიმართოთ. ჩვენს დირექტორს უნდა მიმართოთ. ნიკა გვარამიას. ხო. ნიკა. ეს დი მოგესალმებით, მედალელა. მოგესალმებით. ხო და ესე იგი ძალიან გთხოვ რომ გაგვიკეთე იუმორისტული გადაცემა მედალელას. უშიკას შატოებიდან. ხო. ისე რომ გამოვა, არ და ხო ჩამოვა დარწმუნებული ვარ. აბარას იზამს. კოშკი არ ციხე კოშკში არ დავაძინოთ უკვე. კიკაცე ყופה. აგერ გენაცვალე. ევროპული ნომერები არის პაპაშენი სადაც დერო და პაპაშენი ანტონასი. ხო. შემოდგომაზე ხო ჩამოვა დასაკრეფად. კი. შენ და გვარამია ერთად ჩამოდი ხარ თქო. მანამდე კი გამოვა, მაგრამ ზოგადად ისევ ამბობ. აი შენ და გვარამია შემოხვიდა და აი ესე დაგაკეთებინოთ ერთად ყურძენი მეგრელებს. მაინტერესებს მეგრელის ხელით დაწურული კახური ყურძენი რა იქნება? იცი როგორ მაინტერესებს. აი ეს შემოვა თუ არა რაღაც ეს ენერგია მეგრული. აბა ნახე. ო როგორი ბუკეტია. ის. ცოტა მაყვალიც არის ირგვლივ. ორი საოცრება. ცოტა გარგარიც არის მე მგონი. წამოვიდა ხილი. კი, წამოვიდა. იცი რა არის, ცხვირის რეცეპტორები კარგი აქვს. დიდათ ეხა სასმელზე მე არა ვარ, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის აბა ამ ღვინის მომყვანს გაუმარჯოს. დამწუროსაც და დამყენებესაც. მაშინ და აი ამ ჭერს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. შენ გენაცვალე. სტუმარი არ გამოგილიოს ღმერთო. მადლობა. შენ ფანტასტიკური ფეხი გაქვს, იმიტომ რომ ფანტასტიკური გოგო ხარ. იმ თემას გავაგზელე ბანკანაში რომ მოგიყევი წეღან. აა ის. ეხლა თლად ბარივაიტი არა გვაქვს. თუმცა ეგეც შეგვიძლია რომ მოვახერხოთ ბარივაიტი, მაგრამ საფერავი კი გვაქვს. თუ ჩემ მოწროპო. ისე კი მეგონა. ისე კი ვიცოდე, მეგონა რომ ის რაღაცა, ну, რა ქვია. გეწოდინებოდა რა უნდა გააკეთო, მაგრამ პასუხი წვეგეთ გიცი და სკეთყვი. პასუხი წვეგეთ. საქართველოს გამძლეობა საქართველოს გაუმარჯოს. და საქართველოს გაუმარჯოს. საქართველოს გაუმარჯოს ევროკავშირში. აი ხო ხედავ, ახალი სადღეგრძელო მიემატა იმ ყველაფერს. რაც შემოგანაში თქვი, ახალი ამბავი დაემატა. საქართველოს ევროკავშირში. ანუ ყველაზე მეტად რას ისურვებდი და საქართველოს ევროკავშირში შეშფასვი. ისე დღეს ეგ ყველაზე აქტუალურია, ასე რომ ეგრო ყოფილიყო არ გამიკვირდებოდა. თუმცა რა თქმა უნდა, არადოს აქტუალობა საქართველოს გაერთიანება არ კარგავს. არა, და მე დარწმუნებულიო, რომ ჩვენ აუცილებლად ლელა მედაშენ, აი ესე ხელი ხერჩაკიდებულები მედაშენ მამულიშას გარეშე რა თქმა უნდა, აუცილებლად შევა ცოხუმში. მერც მაგის მინოს და არავის მამულიშასაც დავტოვებ ოღონდ შევიდე.
ვიღაცა გამოეკანა აქედა და მიჭოდა ამოვარტყა პანჯური. შორს მაინც ვერ წახვალდა. ვიდრე რაღაც დაუტოთ. აი არაფერი. შე ხო იცი, ციჯიგი ამ რო უთხრა, რაღაცა პრობლემა მაქვსო რა. ხო და არ ვიციო რა უშველის ამ პრობლემას, ჯამთელ პრობლემა მაქვსო და მე ვიციო რა გიშველის რაოდა და ახტალაში წადიოდა, იქო ტალახია და იმას ჩაწექიო და მიშველის არ გიშველის, მაგრამ მიწას მიგაჩვენო. ჯوارი გეწეროს, მაგრამ აჰა, ჯერ მიხაკებიო, ახლა მიწაო. ამ ფოლკლორში ყველა მოგდა და რა ქვია, მეც ვიღა გამისტუმრებ ახლა. არა, შენ გენასვალე, შენ ჯერ ადრეა. ადრეა. ჯერ მისახედი გვაქვს მამულები. აი ხა გემზადეთ. მოკლედ ჩემი ძვირფასი მაყურებელი კი მიხვდა ხა ჩვენ როგორი შეხუმრებულებიც ვართ და იუმორის ახურ მეგრული იუმორის ისა გვაქვს რა ქვია, მიქსი. ხო, რა მიქსი გვაქვს. ხო და ეხლა მე მინდა უშიკა მოყვეს. ეს ძალიან მაგარ ისტორია. გიორგი უშიკიშვილის ისტორია უკრაინაში დაიწყე. აა. ხო, ეს ისტორია ერთხელ მოუყევი სუფრასთან, მე მგონი, შენი ჯექი იქ. მე მახსოვს, რომ აღარ იყავი იქ რაღაც ორი წუთის შემდეგ. ხო, ბუჩა, ეხა აი ამ აგრესიის შემდეგ რუსეთის ფაქტობრივად ყველა იცის სოფელი ბუჩა, ხო? ეს არის პირდაპირ ძალიან ახლოს კიევთან, ძალიან ლამაზი ადგილია და ერთხელ კიევში ვიყავი და ჩემ მეგობრებმა მითხეს, რომ ბუჩაში წავიდეთო, ეს უკრაინულ აბანოში ასე ვთქვათ რა, რაღაცა რაღაცეებით რო მასშებია, რა ქვია, სპეციალური იმით, რა ქვია, მასაჟებს უაკეთებენ და ეს ცოცხები აქვს თუ რაღაცეები ესეთი და ხო და საუნა, წყალი, რაღაცა იქ სალა, არაყი, რაღაცეები, მოკლედ მთელი ამბავი და მოკლედ წავედით, ხა? გამამზადეს მოკლედ. გამამზადეს მოკლედ და წავედით ბუჩაში. ზამთარია, თოვლია, მაგარი რა მოკლედ რა, აი ალბათ ერთი მეტრი, მეტრა თოვლია და ახლავე ძლივსმევით ღამე ამ ბუჩაში ძლივსმევით და თან ეს კამი გადადის, მე მგონი მარცხენა ხარეს, ნუ გავასწორო. აი გავასწორე კი ბატონო. ხო და ესე იგი, ჩავედი ამ ბუჩაში და ჯერ მიწა შევხედ. რა ვიცი, კაც. შენი არ ჩადის. მოკლედ, ამბავი არის ესეთი, რომ შევედით ამ აბანოში მოკლედ და აი ესეთი. რა დაიხრიცა? რა გინდა? აღარ ჩავდივარ, ცოტა. ო, кай მე. ფეხი ესე მიჭირავს, ფეხები რომ არ ჩავიდე ძა. ხო და ჩავედი ბუჩაში, შევედით აბანოში მოკლედ და ძალიან სიცხეა მოკლედ რა და თან რაღაცა იმებს გირტყავენ და მაგრა გახურებენ რა, აწითლებული ვარ მთლიანად მოკლედ რა, აი არაყი დავალევინეს რაღაცა, მე არასომა 1-2 ჩიქა დავლიე, სალა რაღაცა ამბავი აქეთ იქით და მოკლედ აი ძალიან ნეტარებაში ვარ რა, აი დიდ ნეტარებაში ვარ მოკლედ რა, რომ აი გახურებული რაღაც აქეთ იქით და ერთი კაცი მოვიდა უკრაინელი რა იქ, ისაი რა ქვია, რაგაცინებს კაცო, რაგაცინებს. დაუსყვები სასაცილოს, კაცი მოვიდა უკრაინელი მეთქი, რა მოკვდიხე შენ. კაცი მოვიდა უკრაინელი მოკლედ და მოკლედ გავედი მე ხა და მე უნდა რომ წამოდიო რა. წამოდიო, ჩემთან წამოდიო. ნუ გავყევი ხა, რა ვიცი მე. გავყევი და მე უნდა რომ ხა ეს გაიხედეთო გარეთო რა, რაღაც კარს მიიღებს და ნუ ავიხედე გარეთ და მოიცადე ტექნო ამ აბანოს ტერიტორიიდან გამო. არა, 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 ჩვენ აბანოს ტერიტორია კარი იღებოდა რაღაც, არა, აბანოში ვართ რა, ოღონდ დიდი ტერიტორიაა ძალიან და რაღაც კარი იყო რა და კარი გამოაღო და მითხრა რომ ისაო რა ქვიაო. მობზანდითო რა, თავაზიანა ძალიან ახეთ იქით და ნუ ამან გააღო კარი და დავინახე რომ თოვლია, მეტრი არის და ულამაზესი ბუნებაა და ბიჭო, ვიფიქრე რა მაგარია რა, რა სასწაულია ხო და ეს ცივიც მესიამონა გარი, ეს ცივი რო შემოვიდა რა, ამ გაცხელებულზე და გახურებული და დგევარ ამ კართან მიყუდებული ვარ ესე რა, ეს ჩემთვის ხო და უყურებ ახლა ამ ბუნებას რა ხდება აქეთ იქით. ეს კაცი მომშორდა სადღაც წავიდა რა, ან აღარ ადგა ჩემს გვერდზე და რაღაცა ხედა, რაღაცა გძნობ რო ვიღაცა ბორბის იქიდან რა. ხო და რო ბორბის კი არაფერი ვიფიქრე და ვიღაცა გამოეკანა აქედა და ბიჭო და ამოვარტყა პანჯური. პანჯური ამოვარტყა, მაგრამ
ეთქობა სერვისის ნაწილი იყო თუ ეს რა იყო ვერ მიხვდი. ანუ სტუმარი ვარ. კაი, კიდე ანჩური ამომარტყა და თან კიბეები იყო, მაგრამ ისე ამომარტყა პანჩური რომ ერთი 3 მეტრი აი ესე მიუფრინა, თა პირსახოცი მაგ შემოჭიდა. მიფრინა აი ესე ხელები წავიღე, წინ მივდივარ, მივდივარ და დავეცე სადღაც თორში გზაში გამძრა პირსახოცი. ხო და მოკეთ როგორც იქნა პასატკა გავაკეთე, დავეცი რა მოკეთ ამ თოლში, აი ესე ცხვირპირი დავეცი ამ თოლში და თან არც არაფერი მტკივა. როგორ ამომარტყა ისე ესპანჩული რა. წერტილი ნახა. წერტილი ნახა რაღაცა ესეთი ხო რო. ა რაღაცა მონახა წერტილი, აი იცოდა რა, რაღაც დავარჯიშები იყო თუ რაღაცა. ვერ ვცდომ რომ ამომარტყა, ვერ თან ვერ ხვდები რა მოხდა. ვიღაცა რომ მორბოდი, მაგრამ რას გონი აიღო, წარმოვიდგინე და იქიდან. ამ წონაზე იყავი? ჰა? ამ წონაზე იყავი. არა, ცოტა გამხდარი ვიყო, მაგრამ მაინც რა მნიშვნელობა აქვს კაცო, ეხა 50 კილოა კაცი რო ნეყოს, პანჩური ამორყა 80 მეტრზე გადააგდოს, ნელია ძაა და. ხოდა, ამანო თან შემეშედე რომ კიბეებზე არ დავეთ, მაგრამ კიბეებზე კაცო, კიბეები და 3 მეტრი დავეცი კიდე. ხოდა, ამომეტყა მაგორი და გამძურა პისახოცი გზაზის არ ხია და მოჩიშველი დავარდი იმაში რა ხია. ხოდა, მოკეთ საახე ამი წითლ და რაღაცა დავეცი. ხოდა ეხა დაბნეული ვარ ძალიან რა. და გავაკეთო და თა რაღაცა ის რაღაცა და ავდექი და ვეძე პირსახოც. აი, რატო ვეძე პირსახოც? აი რატო ვეძე პირსახოც? აი რატო რა? რამე მნიშვნელობა ქონდა, დავდივარ და ვეძებ ჩემ თეთრ პირსახოც თან ამ თეთრ თოვზე. ხო და მოკლედ აი ესე დამთავრდა. ჰა? ის კაცი სადღა გრამერ. არა, ის კაც გაუხარდა რა. ის კაცი იდგა გაღიმებული და ჩემ მაგურდებოდა პირსახოც როგორ ვეძებით ماشي რა ქვია უჩაში. აი დედიკო. მოკეთ ესე დამთავრდა ჩემი პანგურის ამბო. ეხლა ფათაშორი სადმე რო დგებარ ეს დღეს მეშინია ვიღაცა პანჯური არა მომარტყას და პასეიში არა და. არა არ გამოკვები წასული. ცენტროკას მოგიძებ. არა ბიჭო, თან ისეთი ცენტროკა მომიძებ და არც მткиოდა არაფერია, ვიცი ჩეულება. რაღაც ეტყობა სიმძიმის ძალის ვარიანტში ქონდა ეს ცენტროკა, გაიგე? რომ აი და გამაფრინა. ფიზიკისგან ლაუაზე ეს განა. აი ქვეშიდან ამომარტყა ისე, გაიგე? რომ აი კი არ გადამაგდო. ისე ამომარტყა რო არ ამწია ჰაერში, გაიგე? ისე ამომარტყა და ეს გადაოფრინდია ესე და აი დავეცია ესე. არა, თან ეტყობა რა მოქონდა, იცი დამოღამებული რომ სიამონებისაგან გეფრინა. ო აი რაღაცა, ნუ როგორც ასე სერვისის დაწილი იყო მართლა, იმიტომ რომ აბა რა დაუშავე იმ კაცო, მე რა ვიცი, ხა ცხოვრება პირველად ნახე ხა და რატომ მართლა ეს პანგური. ასე რომ დღემდე ეს კომპლექსი მაგ. ეთქობა ისინი უკვე გაპანგურებულები ყავდა, ისინი ვინც იყვნენ და შენ ახალი იყავი, მაინც ეთქობა მოულოდნელობის ეფექტზე მაინც სხვა მუღამი აქვს. მოკლედ, ჩემო ძირფასო მაყურებელო, გეპატიჟებით ჩვენთან შატოში. გეპატიჟებით მართლა ამ საოცარ ადგილზე და ჩემო ეხა მე მინდა ჩემ ნიკა გვარამიას მიმართო რა. აუცილებლად. აი მართლა გულწრფელობები ეს გადაცემა მოგიძღვენით შენ. იმიტომ რომ აი ცოტათი გაგახალისე, ცოტათი გაგაღიმეთ, ზუსტად ვიცი ხე რასაც ფიქრობ. აა ხო და დრო გამოვა და მალე გამოვა აუცილებლად. აქ გელოდებით, ესე იგი ჩემთან შატოში და ლელა დაგვპირდა რომ ჩვენთან ერთად იქნება და კიდე ძალიან ბევრი ადამიანი, ასე რომ გვიყვარხარ და მე დარწმუნებული ვარ, რომ სულ მალე იქნები ჩვენთან ერთად. აუცილებლად. ასე რომ, გემშვიდობებით მომავალ შაბათამდე და სულ უყურეთ გადაცემას ხოლმე ლელასთან. და გელოდებით გიორგი უშიშკიშვილის შატოში.